მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა Leap Times, რომელსაც ლიბერალიზმის სასწავლო ცენტრი წარმოგიდგენთ. ბოლო პერიოდში რელიგიური შეუწყნარებლობის რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა. ჯერ ქობულეთში მედრესე სკარზე ღორის თავი ააჭერეს, მოგვიანებით კი სოფელ მოხეში მუსლიმი და ქრისტიანი მეზობლები ერთმანეთს მეჩეთის გამო დაუპირისპირდნენ. ერთი წლის წინ კი ასევე რელიგიურ ნიადაგზე წარმოიქმნა კონფლიქტი სოფელ ჭელაში. გახშირდა თუ არა რელიგიური კონფლიქტები, რატომ ეშინიათ ქართველ მართლმადიდებლებს მუსლიმების და შეიძლება თუ არა რაიმე რეალური საფრთხე წარმოქმნას მეჩეთის აშენებამ. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ გადაცემაში მოვიწვიეთ ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის დირექტორი ეკა ჭითანავა. მოგესალმებით, ქალბატონო ეკა, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გამონახეთ დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის. ქალბატონო ეკა, იქმნება შთაბეჭდილება, რომ ბოლო პერიოდში გახშირდა კონფლიქტები რელიგიურ ნიადაგზე. გაქვთ თუ არა იგივე განცდა? შთაბეჭდილება არ იქნება, მართლაც ასეა. დავაზუსტებდი განზრახ რელიგიური შეუწყარებლობის საფუძველზე ჩადენილი სამართალდაყოების და დანაშაულის რიცხვი და განსაკუთრებით ეს ისლამოფობიის გამოვლენის ფაქტებს ეხება. ალბათ ჩვენ ვისაუბრებთ, რამ გამოიწვია ამ სამართალდაყოების და დანაშაულის რიცხვი. და კონკრეტული მიზეზები. ერთი უნდა ითქვას, რომ ხელისუფლება სახელმწიფო არაადეკვატურად რეაგირებს ასეთი ტიპის დანაშაულზე, რელიგიური შეუწყობის საფუძველზე ჩადენილ დანაშაულებს, როდესაც ახსენებთ. გამოძიებელია დღემდე 2012-2019 წლებში მუსლიმთა უფლებების მასშტაბური დარღვევის შემთხვევები, ნიგვზიანი, წიწარო, სამთაწყარო, ჭელა, მოხე, თუმცა ჩვენ უნდა გამოვყოთ ცალკე მათ ჭელას და მოხეს შემთხვევები, იმიტომ რომ თუ წინა კონფლიქტებში, ასე ვთქვათ, სახელმწიფო არაადეკვატურად, არაეფექტურად რეაგირებდა ასეთ ტიპის სამართალდარღვევებზე, ბოლო შემთხვევებში უკვე თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლები გვევლინებიან სავარაუდო დანაშაულებად. პრობლემა არის ის, რომ ისევ არ არის გამოძიებული ჭელა შემთხვევაში მინარეთის უკანონო დემონტაჟის ფაქტები და ამ დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების სამარაუდო ძალადობის ფაქტები. თავი პროკურატურას დღემდე არ გადაუწყია ამ საქმის ძიება და მოხე შემთხვევაშიც ვნახეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები თვითონაც ძალადობენ, უფრო სწორედ ამას ირწმუნებიან თვითმფრინავები, რომლებიც იქ იყვნენ და ჩვენ ჩამოვარდით ახსნა განმარტებები ამ ინციდენტის დროს დაზარალებულ მუსლიმებს და ისინი აღნიშნავენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ასე ვთქვათ, რეპრესიულ ძალას იყენებდნენ, ძალადობდნენ მათზე და ეს აუცილებლად უნდა გამოიძიონ შესაბამისად სტრუქტურებმა, სამართალდამცავებმა. ანუ რეალურად რაიმე სტატისტიკური მონაცემები ამასთან დაკავშირებით არ არსებობს? სტატისტიკური ერთი მხრივ, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ რელიგიური უმცირესობების, რელიგიური გაერთიანებების საჭიროების კვლევა საქართველოში და გამოგვიკითხეთ 33 რელიგიური გაერთიანება ამ კვლევის პროგრამაში. ერთი მხრივ შეგვიძლია, ეს არ არის მარტო მუსლიმების შემთხვევაში, როდესაც ესე რელიგიური შეუწყობის საფუძველზე ჩადენილი სამართალ და დაღუების რიცხვის ზრდა, ასევე იეჰოვას მოწმეების შემთხვევაში, წლების სტატისტიკას თუ გადავავლებთ თვალს, 2014 წელს ასეთი დანაშაულის რიცხვი არის დაახლოებით 50-მდე, 2013 წელს ეს პოლონეთის შემთხვევა დაფიქსირდა და 2000 წინა წლებში იყო საკმაოდ ნაკლები ასეთი დანაშაულების რიცხვი. 2012 წელს იყო სულ 14 შემთხვევა, სწორად მახსოვს, და წინა წლებში კიდევ უფრო ნაკლები. ამაზე ეს არის საღნიშნული სახალხო გამცველის ანგარიშებშიც. ანუ იმ ფაქტმა, რომ სამართალდამცავები ზუსტად არაადეკვატურად რეაგირებენ ესეთი ტიპის დანაშაულზე და არ ისჯებიან ის ადამიანები, რომლების დანაშაულს ჩადიან, ეს განაპირობებს, რა თქმა უნდა, შემდგომში უკვე ასეთი ტიპის დანაშაულის რიცხვის ზრდას. ანუ ხელისუფლება ერთგვარად შემწყარებლობას ავლენს ასეთი ტიპის დანაშაულის მიმართ. და ეს, რა თქმა უნდა, დაუსჯელობის, ასე ვთქვათ, განცდას აძლიერებს და შესაბამისად იზრდება ესეთი დანაშაულების რიცხვი. როგორ გგონიათ, რა პრობლემას ხედავენ ქართველი მართლმადიდებლები თუნდაც მეჩეთის აშენებაში ან არსებულ მეჩეთთან მინარეთის მიშენებაში? რისი ეშინიათ მათ? ეს არის ძალიან კომპლექსური პრობლემა. მოხე შემთხვევას თუ განვიხილავთ, აუცილებლად მოახსენოთ ინსტიტუციის პრობლემა, რომელიც ძალიან მწვავე დგას რამდენიმე რელიგიური გაერთიანების შემთხვევაში. როგორც ის 2002 წლის საკონსტიტუციო შეთანხმების ფარგლებში მართლმადიდებელ ეკლესიას დაუბრუნდა საბჭოთა კავშირის დროს ჩამორთმეული ქონება
ხოლო ხელისუფლებას იგივე არ გაუკეთებია სხვა რელიგიური გაერთიანებები მიმართებიდან, ის უკვე რამდენიმე რელიგიური გაერთიანება წლები არის ითხოვს საბჭოთა კავშირის დროს ჩამორთმეული ქონების რესტიტუციას, დაბრუნებას. მოხეს მეჩეთიც სავარაუდო ამ ჟოგში სადავო შენობა, ეს თქვათ მეჩეთის სტატუსი ჯერ განკვეული არ არის. თუმცა როგორც მსმენელი აღვნიშნე ყოფილი ეს მეჩეთის შენობა სწორედ ერთ-ერთ ესეთ ნაგებობას წარმოადგენს, იქ სადაც ანდრე იყო საკულტო ნაგებობა. შემდეგ მუსლიმი თემი რამდენიმე წლის განმავლობაში 1990-იან წლებიდან მოყოლებული ითხოვს ამ შენობის დაბრუნებას, კონსერვაციას. 2007 წლიდან ეს შენობა არის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბალანსზე და მუსლიმმა თემა რამდენჯერმე მიმართა როგორც ადგილობრივ ასე ცენტრალურ ხელისუფლებას რომ დაებრუნებინათ ამათვის ეს მეჩეთი, თუმცა უშედეგოდ. რა შეეხება რა საფრთხეს ხედავენ, ჩვენც კვლევას ვატარებთ და არამარტო კვლევის გარშემო დავაკვირდეთ თქვენ იმ კონფლიქტებს, რომელიც რელიგიური შეხვედრების ნიადაგზე ვითარდება. დავინახოთ, რომ ხშირად არის მართლმადიდებელი ბრევლი ისტორიის წინააღმდეგი, რომ განსხვავებულ რელიგიურმა გაერთიანებამ მათ სამეზობლოში ააშენოს საკულტო ნაგებობა, თუნდაც არ რელიგიური დანიშნულების ნაგებობა. ამას ზურგს უმაგრებს, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელი ზურგს უმაგრებენ მართლმადიდებელი სასულიერო პირები. ეს უკავშირდება მის გაცდას, რომ მართლმადიდებელი მრევლი ცდილობს მოახდინოს საჯარო სივრცის მონოპოლიზაცია, იმიტომ რომ საკულტო ნაგებობის აშენება, ეს არის ერთგვარად საჯარო სივრცეში საკუთარი წმენის მანიფესტაცია, ანუ იმის განცხადება ღიად საჯაროდ, რომ შახა რელიგიური გაერთიანება ასრულებ რელიგიურ რიტუალებს და შემდეგ დამკვიდრო საჯარო სივრცეში შენი ადგილი. ამის კატეგორიული წინააღმდეგი არის მართლმადიდებელი ეკლესია, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ამით ეს თქვა საფრთხე შეექმნება მართლმადიდებელ ეკლესიას, იმის გამო რომ თქვა განსხვავებული რელიგიური გაერთიანება ადგილს დაიმკვიდრებს. მნიშვნელოვანია, როგორი არის ადგილობრივი ხელისუფლების რეაგირება ესეთ ფაქტებზე. ადგილობრივი ხელისუფლება ყოველთვის ითვალისწინებს ისეთ უმრავლესობის ნებას და ამ ნების გათვალისწინების ხარჯზე ლახავს უმცირესობების უფლებებს. იყო რამდენიმე შემთხვევა, მაგალითად თერჯოლეს შემთხვევა, როდესაც იაჰუას მოწმეები ითხოვდნენ ნაგებობის კულტურ ნაგებობის აშენებას. ზუსტად ასევე იყო, როდესაც ადგილობრივი ვთქვათ მრევლი, მართლმადიდებელი მრევლი იყო წინააღმდეგი ამის, ადგილობრივი ხელისუფლება უკანონოდ უწყვეტდა მათ, უკანონოდ შეუწყვეტდა ადგილობრივი ხელისუფლების შენებლობის ნებართვა, სწორედ იმიტომ, რომ უმრავლესობა იყო ამის წინააღმდეგი. ასეთ შემთხვევები არის კათოლიკების, ვთქვათ, კათოლიკების შემთხვევა რუსთავში, პროტესტის სხვა პროტესტანტული ეკლესიები ვერ ახერხებენ ასევე თავიანთი საკულტო ნაგებობების აშენებას. ეს არის ძალიან სისტემური პრობლემა, როდესაც ადგილობრივი ხელისუფლება ამგვარად ახდენს უმცირესობის დისკრიმინაციას. განსაკუთრებულად წარმოვიდგინდება ეს იგი მუსლიმების შემთხვევაში, ბათუმში როგორც ვიცით, მათ და გწლებია რომ აშენონ მეჩეთი, იმიტომ რომ იმ მეჩეთში სადაც სულდება ეს პარასკევის ლოცვა, მთავარ მეჩეთში ისინი ფიზიკურად ვერ ეტევიან. ამიტომ მუსლიმები უკვე ძალიან დიდი ხანია ითხოვს მეორე მეჩეთის აშენებას. ესეც ასე ვთქვათ გადაუჭრელი პრობლემა არის და მათ სხვადასხვა დაპირებას აძლევენ, სხვადასხვა დროს ჯერ თავიდან დაპირდნენ არჩევნებამდე რომ კი ეს პრობლემა გადაიჭრებოდა, როგორც არჩევნების მერე ვნახეთ, მათი ხელისუფლების პირობები ესე ვთქვათ შეიცვალა, ისინი ამბობენ რომ გაფართოებაზე არიან თანახმად, თუმცა ახალ მეჩეთის აშენების, ახალი მეჩეთის აშენების საშუალებას არ მისცემენ. და რა როლი აკისრია ამ პრობლემის მოგვარებაში თუნდაც მართლმადიდებელ ეკლესიას? რამდენ სერიოზულად აღიქვამენ ისინი ამ პრობლემას? მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა უნდა გადაჭრას უბრალოდ ხელისუფლებამ. მან არ უნდა მისცეს, ისე ვთქვათ, ჩარევის უფლება იმ საკითხში, რომელიც უშუალოდ კონკრეტულ რელიგიურ გაერთიანებას და სახელმწიფოს ეხება, როგორც იყო ჭელის შემთხვევაში. ჩვენ ახეთ ხელისუფლებას ვთქვათ კონსპირაციის თეორიები გადაფარა რეალური პრობლემა, ისინი ამბობენ, რომ ეს კონფლიქტი არ არის, ესე ვთქვათ, არ არსებობს ერთად ეს კონფლიქტი და ეს არის ხელოვნურად ინსპირირებული, რაც გარეძალების მიერ შექმნილი კონფლიქტი, რომ დაპირისპირება მართლმადიდებელ მრევლსა და უმცირესობას შორის არ არსებობს. და ამის ხარჯზე შეეცადა, რომ ესე ვთქვათ, კიდევ დამატებითი ლეგიტიმაცია მიანიჭა მართლმადიდებელ ეკლესიას, რომელიც ჩაერია და გადაწყვიტა ჭელის შემთხვევაში, რომ ეს მინარეთი ცალკე ნეიტრალურ ადგილას უნდა შენახულიყო. ეს არის, ასე ვთქვათ, ის პრობლემა, რომელიც მე მოგვარებინა ხელისუფლებას, ამ პრობლემის მოგვარება ხელისუფლებამ გადაანდო დომინანტ რელიგიურ გრუპს, რომელსაც ვთქვათ არ ეხებოდა საერთოდ ამ საკითხში, რომელიც საერთოდ არ უნდა ჩარეულიყო ამ პრობლემის მოგვარებაში.
მართლმადიდებამ რეალს რაევალება და მართლმადიდებლის ეკლესიას უფრო სწორად აი საპატრიარქოს კონკრეტულად რა ვიღოთ. პირველში ერთადერთი რაც შეიძლება მოხდეს, ეს არის შემწყნარებლობის ქადაგება, ხო? რელიგიური გაერთიანებების მიმართ. თუმცა ეს პრობლემა არ არის მხოლოდ ესე აღმინდება საჯარო განცხადებებში. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა არის ინდოქტრინაციის პრობლემა სკოლებში. როდესაც განსაკუთრებით რელიგიურ უმცირესობებს დასახლებულ უბნებში და რეგიონებში, აჭარაში, იქ ასევე სამცხე ჯავახეთში, სადაც კათოლიკები ცხოვრობენ, ჩვენ როდესაც გამოვკითხეთ რელიგიური გაერთიანებები, წარმომადგენლები ხშირად ისინი საუბრობენ, რომ სასულიერო პირები ძალიან შეუწყვეტებულ დამოკიდებულებას გამოხატავენ რელიგიურ უმცირესობებს მიმართ. საჯარო სკოლებში სივრცე არის მთლიანად გაჟღენთილი, ასე ვთქვათ, ამ ინდოქტრინაციით, როდესაც სასულიერო პირებს პატიჟებენ გაკვეთილებზე, ან პირიქით მასწავლებლები ქადაგებენ, ეუბნებიან მაგალითად მუსლიმებს, რომ ისინი არ არიან ჭეშმარიტი მორწმუნეები, რომ მათ უღალატეს თავიანთი ჭეშმარიტ სარწმუნოებას და ამიტომ ისინი, ასე ვთქვათ, მართლმადიდებლები უნდა გახდნენ. ეს რელიგიური ნაციონალიზმის იდეოლოგია განაპირობებს იმას, რომ რელიგიური უმცირესობები მუდმივად სხვა შევიწროებულად გრძნობენ თავს ბავშვები ამ შემთხვევაში საჯარო სკოლებში. ერთია საპატრიარქოს მხრიდან რეაგირება ამგვარ პროცესებზე, მეორე კი სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც ესეთ პატარა ჯგუფებს შორის დაპირისპირების პრევენციისთვის რა კეთდება სახელმწიფოს მხრიდან, ან ბოლო ორი წლის მანძილზე რაიმე თუ გაუკეთებათ კონკრეტულად? აი, პირველში, როდესაც საუბრობ პრევენციაზე და ასეთი შემთხვევების ამკვეთაზე, ხელისუფლების, ვთქვათ, მოვალეობა არის, პირდაპირ პასუხისგებლობა არის, რომ იმ სამართალ დარღვევებში, რომლებიც ხდება რელიგიური შეუწყვილებების ნიადაგზე, მან ადეკვატური და დროული რეაგირება მოახდინოს. ანუ ეს ადამიანები, რომლებიც ჩადიან ამ სამართალ დარღვევებში, ისინი აუცილებლად უნდა დაისაჯონ, უკვე ახსენე მანამდე რელიგიური კონფლიქტები ნიგზიანში, სამთაწყაროში და ბოლოს, როცა ვთქვი, ჭელა და მუხის შემთხვევა განსაკუთრებული არის იმ კუთხით, რომ აქ სავარაუდოდ, როგორც მკვლევარები ამბობენ, მონაწილეობდნენ ამ დანაშაულში, სამართალ დარღვევებში, უშუალოდ ხელისუფლების წარმომადგენლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. აი, ასეთი შემთხვევა აუცილებლად ანუ ასეთ შემთხვევებში მონაწილე ადამიანები დანაშაულში უნდა დაისაჯონ. ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გააკეთოს ხელისუფლება. მეორე, როდესაც ვთქვათ, ლაპარაკობთ ინდოქტრინაციის პრობლემაზე საჯარო სკოლებში და ზოგადად საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულებებში, არა მარტო სკოლებში, ეს უმაღლეს დაწესებულებებში ხდება. აუცილებელი არის, რომ თქვენ საგანმანათლებლო პოლიტიკა შეიცვალოს ამ კუთხით. ანუ ეს პრობლემა არის ძალიან მასშტაბური, სახელმძღვანელობის რევიზია უნდა მოხდეს, რომ საშუალებითაც ხშირად ახდენენ მოსწავლეების ინდოქტრინაციას, მოსწავლებლების კვალიფიკაციის პრობლემა უნდა დაისვას ძალიან სერიოზულად, ინტერკონფესიური და ინტერკულტურული კომპონენტი ძალიან უნდა გაძლიერდეს მათი გადამზადების პროგრამაში. ანუ ის პრობლემა, რომელიც არსებობს საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულებებში, განაპირობებს იმას, რომ შემდეგ მოსწავლეებს თვითონაც უჩნდებათ ეს შეუწყნარებლობა სხვა განსხვავებული რელიგიური გაერთიანების, ან მარტო რელიგიური გაერთიანების განსხვავებული ადამიანების მიმართ. ეს არის, ასე ვთქვათ, მეორე პრობლემა, რაც უფრო გრძელვადიანი, რომელსაც მუშაობა აუცილებლად უნდა დაიწყოს. თუმცა, პირველად, როგორც ვთქვი, აუცილებელი არის ადეკვატური და დროული რეაგირება რელიგიური შეუწყვილების საფუძველზე ჩადენილ დანაშაულზე. ბოლო პერიოდში, ანუ კონკრეტულად, ვერანაირ ღონისძიებას ვერ ხსენებ, რაც სახელმწიფოს მხრიდან გაკეთდა კონფლიქტების პრევენციისთვის. ბოლო ორი წლის განმავლობაში ვერცერის შემთხვევას ვერ ხსენებ, პირიქით, როდესაც ახსენე ჭელა და ჭელა შემთხვევა, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, როდესაც შეილახა მუსლიმი თემის უფლებები და სახელმწიფოს ამ შელხული უფლებების აღსადგენად არაფერი არ გაუკეთებია. ამ მხრივ არის ასკეთის თქმა არ შემოძია. კიდე მეორე პრობლემა არის თვითონ ხელისუფლების წარმომადგენელთა, თავის წარმომადგენელთა საჯარო განცხადებები, რომლებსაც ისინი აკეთებენ, სადაც ყოველთვის ჩანს მეტი პრეფერენციული დამოკიდებულება დომინანტ რელიგიური ჯგუფის მიმართ.
მაგალითად იმ ხის შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი, რელიგიის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, და სხვა წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ სწორედ მუსლიმები იყვნენ, ვინც ძალადობდნენ პოლიციაზე, შესაბამისად პოლიციის მიერ გამოყენებული ძალადობრივი რეპრესიული ფორმები იყო ლეგიტიმური. ასევე ჩვენისაუბრეთ ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებს, მოხეში ვიყავი ჩასული 2 დღის განმავლობაში და ისინიც ამბობდნენ, რომ სწორედ მუსლიმები არიან ისევ დამნაშავეები, იმიტომ ისინი იყენებდნენ ძალადობრივ მეთოდებს, ეწინააღმდეგებოდნენ პოლიციას, ამიტომ პოლიციას მათზე ძალადობის ვთქვათ ლეგიტიმური საფუძველი ჰქონდა. თქვენი აზრით, რა უნდა გაეკეთებინა სახელმწიფოს თუნდაც სამთაწყაროს კონფლიქტის შემდეგ, რომ შემდეგ არ განვითარებულიყო ეს კონფლიქტები და ვთქვათ მოხეს ამბავი არ მომხდარიყო? პირველ რიგში მოხეს ამბავი მოხდა იმიტომ, ანუ ეს ვთქვათ ჯაჭვი გრძელდება, ეს არის ერთი ის პრობლემები, რომელიც წარმოიშვა, შემდეგ გახდა სისტემური, მუსლიმების უფლებების შელახვა გახდა სისტემური და უფრო მასშტაბური. ანუ ისევ და ისევ აუცილებელი იყო, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩადიოდნენ ამ დანაშაულს დასჯილებან შესაბამისად, ჩვენ საუბრობ კონკრეტულად მუსლიმების შემთხვევაში, თუმცა ეს პრობლემა ასევე აქტუალურია სხვა რელიგიური გაერთიანების შემთხვევებშიც. იგივე იეჰოვას მოწმეები ვახსენე, როდესაც 2014 წელს უკვე 50-მდე სამართლ დარღვევა მოხდა. ანუ პრობლემა არის ის, რომ ხშირად გამოძიება იწყება, არ სრულდება, გამოძიება ჭიანურდება, ან არ კვალიფიცირდება შესაბამისი მუხლებით, როდესაც შესაბამისი მუხლებით, რომლებიც თქო რელიგიური ნიშნით დევნის ან თანასწორული უფლებიანობის დარღვევისთვის პასუხისგებლობას ითვალისწინებს. მოკლედ ამ გამოძიებაში ხშირად არ ჩანს რელიგიური შეუწყვარებლობის მოტივი. იგივე პანსიონის შემთხვევა, როდესაც თავიდან ახსენეთ მუსლიმებს, ვთქვათ, კარებზე აუჭედეს ღორის თავი, ამის შემდეგ შენობა ბლოკირებული იყო, ფაქტობრივად იგივე შედიოდნენ მუსლიმები და პოლიცია იქ იდგა, ანუ ვთქვათ, აკვირდებოდა სიტუაციას პოლიციის თანამშრომლები, თუმცა არ რეაგირებდა. ანუ მუსლიმები ვერ ახერხებდნენ შიგნით შეღწევას, მათ ხშირად უპირისპირდებოდნენ, ერთი თვის განმავლობაში აშინებდნენ, როგორც თვითონ ყვებიან და ამ მხრივ გამოძიება არ მიმდინარეობს. ანუ ამაშიც ჩანს რელიგიური, ამ საქმეში იკვეთება რელიგიური შეუწყვარებლობის მოტივი, რომელიც არ არის უბრალოდ ვთქვათ ერთი კონკრეტული ინციდენტი, შემოატყვეს ალყაის პანსიონს და არაძლებდნენ საშუალებას, რომ იქ შესულიყვნენ. ეს პრობლემა გრძელდებოდა ერთი თვის განმავლობაში. ანუ ადგილობრივი ქრისტიანები, ალბათ სასულიერო პირებიც, როგორც იცნობიან თემის წარმომადგენლები, მათ აშინებდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ისინი ვერ შეძლებდნენ იქ პანსიონის გახსნას. ახლა როდესაც ასე მწავედ დგას უკვე საკითხი, როგორ გგონიათ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საზოგადოება უფრო შემწყნარებელი და ტოლერანტი გახდეს? ძალიან ესეთი რთული შეკითხვაა. რა უნდა გახდეს? ისევ და ისევ ძალიან კომპლექსური პრობლემა არის. ერთი ის, რომ უნდა დაინახონ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ დანაშაულს, ასტიკების დანაშაულს ჩადიან, რომ რელიგიური შეუწყალობის ნიადაგზე ჩადენილი დანაშაული არის დასჯადი და მათ ამისთვის პასუხი მოეთხოვა. და ესეც პირველი რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფომ. მეორე, როგორც თქვი, ძალიან ესეთი ფუნდამენტური სამუშაო არის განათლების სისტემაში. უნდა შეიცვალოს კლიენტ მიდგომა და პოლიტიკა. აუცილებელი არის, რომ მასწავლებლების გადამზადება მოხდეს, ასევე უნდა რევიზირდეს სახელმძღვანელოების, რომელთაც ისინი ბავშვები სწავლობენ ისტორიას, ქართულ ენასა და ლიტერატურას, სამოქალაქო განათლებას და უნდა გაძლიერდეს სწორედ ეს ინტერკონფესიური და ინტერკულტურული კულტურული ელემენტი მასწავლებელთა გადამზადების პროგრამაში და მათი სერტიფიცირების პროგრამაში უნდა აისახოს. ეს არის განათლების, ვთქვათ, საკითხის არის ცალკე, თუმცა პირველი, როგორც თქვი, აუცილებელი არის იმისათვის, რომ ვთქვათ, მოკლევადიან პერსპექტივაში ჩვენ დავინახოთ შედეგი, ამისათვის აუცილებელია, რომ სახელმწიფომ ადეკვატური რეაგირება მოახდინოს რელიგიური შეუწყალობის საფუძველზე ჩადენილ დანაშაულზე. ერთი პრობლემა კიდე, რომელიც არ მიხსენებია, ეს არის
მანდარიზდება რელიგიური გაერთიანების ავტონომიაში ჩარევა, როდესაც სახელმწიფო ძალიან უხეშადერება მათში და საქმეებში, კონკრეტულად მუსლიმთა მის შემთხვევაში, როგორც შეიქმნა რელიგიის საქმე და სააგენტო, რომელიც მსგავსი არსებობს პოსაბჭოთა სივრცეში, და ესე ვთქვათ, ესეც არის რელიგიური გაერთიანების გაკონტროლების მექანიზმი. მათი გაკონტროლების საშუალება, რელიგიური გაერთიანებები თვითონ უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ თავიდანვე ესეთი სააგენტოს ჩამოყალიბების თაობაზე. მნიშვნელოვანია, რომ არც ერთ ადგილობრივ თუ საერთაშორისო ორგანიზაციას არის დროს საქართველოს ხელისუფლების არ მიუწია ასეთი რეკომენდაცია მსგავსი ტიპის სტრუქტურის ჩამოყალიბებისთვის და არასდროს არანაირი საჭიროება იმისა, რომ არსებობდეს ექსკლუზიურად რელიგიის საკითხებზე მომუშავე სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ამ მიმართულებით იმუშავებს. იმიტომ ის ყველა პრობლემა, რომელიც დღეს არსებობს რელიგიური გაერთიანების წინაშე, შეიძლება მოგვარდეს არსებული კანონმდებლობის ფარგლებში. ფიქრობ, საინტერესო საუბარი გამოგვევიდა. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას მობრძანებისთვის. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.